ასევე გაუგებარი გახდა ჩვენი საგარეო პოლიტიკა. Კონსტიტუციაში კი ევროპაა ჩაწერილი. Ყოველდღიური განცხადებები და ქმედებები კი ევროპისგან გვაშორებს და იზოლაციისკენ მიყვავართ. Ისმის კითხვა, სად გაქრა სიტყვები ევროპა ჩვენი ცივილიზაციური არჩევანია. Ჩვენ ვიქიშფებით და ვლანძღავთ ჩვენს მეგობარ და პარტნიორ ქვეყნებს. Ქვეყნებს, რომლებმაც 30 წლის მანძილზე დახმარების ხელი გამოგვიწოდეს. Სამაგიეროდ კი მათ, ვინც ჩვენი ტერიტორიის ოკუპაციას ახდენს დღემდე, ვეგებებით და ვუფრთხილდებით. Საქართველოს საგარეო კომპასის დასავლეთიდან ჩრდილოეთისკენ შეტრიალება და ქვეყნის ეროვნული ინტერესების ღალატი პრეზიდენტმა ასე პირდაპირ პირველად ახსენა თან ქართული ჯარის წინაშე. Როგორც ჩანს სალომე ზურაბიშვილმა გვიან, მაგრამ მაინც შენიშნა, რომ საქართველოს სრულისვლით რუსეთის ტერორისტული იმპერიის უკანა სივრცისკენ მიექანება. საზოგადოებას გაუგებრობის და შეურაცხყოფის შერეული განცდაც დაეუფლა. Ჩვენი ხალხისთვის გაუგებარი და შეურაცხყოფელია, როცა ხელისუფლება საკუთარი მოქალაქეების პატივისცემაზე და ღირსებაზე არ ფიქრობს. Გაუგებარი და შეურაცხყოფელია, როცა ჩვენს პოლიციას შეუძლებელ ამოცანას უსახავთ და გამოწვევის წინაშე ვაყენებთ. მეორე ვერსიით სალომე ზურაბიშვილმა ეს ისედაც იცოდა, მაგრამ ევროკავშირის მოქალაქე საქართველოს პრეზიდენტს ახლა საკუთარი იმიჯის გადარჩენა სურს. ხელისუფლებას ევალება ტერიტორიის დაცვა და საზღვრის მართვა. უნდა იცოდე, ვინ შემოდის და ვინ გადის ქვეყნიდან. ძნელი დასაჯერებელია, რომ ოკუპანტი ქვეყნის უმაღლესი პოლიტიკური წრის წევრები ქვეყანაში წინასწარი გაფრთხილებისა და უსაფრთხოების გარანტიების მიღების გარეშე შემოსულიყვნენ. ქართველობას ვკარგავთ მაშინ, როცა ციხეშიგნიდან ტყდება, თქვა მთავარსარდალმა ზურაბიშვილმა და ბოდიში მოიხადა ქართული ოცნების პოლიტიკის გამო. Თუმცა ამ პოლიტიკის მთავარი შემომქმედი ბიძინა ივანიშვილი არც ერთხელ უხსენებია. Ამის მიუხედავად ხელისუფლების ლოჟაში მჯდარმა ივანიშვილის მონებმა ზურაბიშვილს ნაწილობრივი სიმართლის თქმაც კი არაპატიეს და სიტყვით გამოსვლის დროს ტრიბუნასთან მდგარ პრეზიდენტს შეურაცხმყოფელი სიტყვებით უყვიროდნენ. გაუგებარი და შეურაცხმყოფელია, როცა დღეს ვითვლით თუ რამდენ მილიონს მოგვიტანს ფრენების საჩუქარი. Nu tu ჩვენი ღირსება ორას თუ 300 მილიონად იყიდება. Და ახლა ამ ტრიბუნიდან მინდა მივმართო გიორგი ანწუხელიძის და გიგა 420 ოჯახებს. Მე, როგორც ამ ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდალი, ბოდიშ გიხდით იმ შეურაცხყოფისთვის, რომელიც არამხოლოდ თქვენი, არამედ მთელი ქვეყნის შეურაცხყოფა. გაუგებარია, როცა ევროპას და ამერიკას ყველაფერს აბრალებ მეორე ფრონტის გახსნის მცდელობას, ქართველობის წართმევას, გარყვნილობას და მაინც საკუთარ შვილებს ევროპასა და ამერიკაში უშვებ. საქართველოში კი ახალთაობას, ევროპულ მომავალს უსპობ. კადრებში ჩანს, რომ ზურაბიშვილის მიმართვისას განსაკუთრებით გაღიზიანებული თეა წულუკიანია. მისი ბრაზი ჟესტიკულაციებშიც მარტივად იკითხება. კალაძე კარგად ვერ მიხვდა რა ხდებოდა და ტაშის დაკვრაც კი დააპირა, თუმცა მალევე შეჩერდა. ისმოდა რეპლიკები და მოგვიანებით გაირკვა, რომ ნერვებმა ირაკლი ქადაგიშვილს უმტყუნა. Президентმა მისმა სამხედრო მრჩეველმა დაიცვა დავით თევზაძემ ქადაგიშვილს გაჩუმება ურჩია. სად არის აქ ვერ გავიგე რა. მოღალატე ისმის თქვენი რეპლიკა. ეგ სიტყვა მე არ გამიგია საერთოდ. თქვენ რა დაუძახეთ? მე გავაპროტესტე, მაგრამ ეგ სიტყვა არ მოგა. კაურმაღა არ ეკადრებოდა, ამიტომ მოხალო არ. ხმა ხმისზე დაეწია, მე თე არაფერი. მე მხარზე მოყევი ხელი და უთხარი არ იყო მეთქიშო. ეს სამარცხვინო მასკარადი თავისი თვალით იხილა საქართველოსი აკრედიტებულმა დიპლომატიურმა კორპუსმა. ტრიბუნასთან მისული ირაკლი ღარიბაშვილი კი 26 მაისს ამბობდა იმ სიტყვებს, რაც ქართველ ხალხს ძალიან, თუმცა მის ბიოგრაფიას აშკარად არ შეესაბამება. ჯობს მონობაში გადიდკაცებულს,
თავისუფლების ზებნაში მკვდარი. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნამდე ირაკლი ღარიბაშვილმა ანტიდასავლური დემარში საერთაშორისო ტრიბუნიდან მოაწყო. ბიძინა ივანიშვილმა ღარიბაშვილის პირით ყატარის ეკონომიკურ ფორუმზე ჩამოაყალიბა საქართველოს რეალური საგარეო კურსის არსი. საქართველომ კიდევ ერთხელ დასდო ბრალი უკრაინას და დასავლეთს, არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნის მცდელობაში, არამედ უკრაინაში მიმდინარე პუტინის ომის ხელშეწყობაში. საქართველოს პრემიერად წოდებულმა ატარში რუსეთის ელჩის ფუნქცია შეითავსა. Მან ჩინეთის, უნგრეთის და ბელარუსის გარდა მთელი ცივილიზებული სამყარო ანტისამშვიდობო ოპერაციასა და ომის მხარდაჭერაში დაადანაშაულა. შეგახსენებთ ყველას, რომ ამ ომის დაწყების დღიდან დღეს უკვე ვიცით, რომ უკრაინის ტერიტორიის 20% უკვე ოკუპირებულია. ესაა დღევანდელი სტატუსკო. Რა მოხდება ხოლმე არ ვიცი, ვერ ვიტყვი. Მე მგონი არც არავინ იცის. Სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ იმის ნიშანს, რომ ეს ომი მალე დასრულდება. Ეს პრობლემაა, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ვერ ვხედავთ საკმარის ძალისხმევა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან, რომ სწორი ზომები განახორციელონ, რომ სამშვიდობო საუბარი წარიმართოს. ყატარის ეკონომიკური ფორუმის მოდერატორი, ბლუმბერგის ჟურნალისტი მანუს ქრენი, ღარიბაშვილის განცხადებებს გაოცებული უსმენდა. რამდენჯერმე ჩაეკითხა, პუტინის ნარატივს ხომ არ იმეორებთო? Tu მართლა ევროკავშირი გსურთ ეკონომიკა რატომ გააორმაგეთ რუსეთთან და რატომ აღადგინეთ პირდაპირი ფრენები ძალიან საეჭვო სახელმწიფოსთან? Პასუხი გამოუგნებელი იყო. ღარიბაშვილმა მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის დაამსწრეებს უთხრა, რომ რუსეთის გარეშე საქართველო ჩამოიშლება. ევროპისა და დასავლეთის გარეშე კი გადავრჩებით. ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობები გვაქვს რუსეთთან. 1 მილიონი ეთნიკურად ქართველი ყავს, რომლებიც რუსეთში ცხოვრობენ და რუსეთთან პირდაპირი ფრენები. Მე მგონი ჩვეულებრივი ამბავია. Თან ეს არნიშნავს, რომ ჩვენ რაიმე პოლიტიკურ კონსულტაციებს ვაწარმოებთ რუსეთთან. Ზოგადად ვამბობ, მე მშვიდობის ადამიანი ვარ. Მე სტაბილურობის და მოლაპარაკებების მჯერა. Საქართველოს ეკონომიკა დაინგრევა, ჩვენ ზიანს მივაყენებთ ჩვენ ხალხს, თუ მსგავს ეკონომიკურ სანქციებს დაუწესებთ რუსეთს. ღარიბაშვილმა არ უპასუხა მანუს ქრანის შეკითხვას, ეხმარება თუ არა საქართველო რუსეთს იარაღის მიწოდებაში და ღიად და უაპელაციოდ დამნაშავედ გამოაცხადა საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც მისივე ხელისუფლება სიცოცხლის გადარჩენის უფლებას არ აძლევს. ყატარში ჩასულ ღარიბაშვილს წესით ინვესტიციებზე უნდა ეზრუნა. სანაცვლოდ მან რუსული პოლიტიკური კაპიტალი მოიზიდა. Მისი განცხადებები ქართველი ხალხის დეკლარირებული სურვილის და საქართველოს კონსტიტუციის წინააღმდეგ მიმართული ღალატი იყო, თუმცა კრემლის პროპაგანდისტებს ის ძალიან მოეწონათ. Მაგალითად, ვლადიმერ სალავიოვმა თებადიდებით საკუთარ გვერდზე გააზიარა ირაკლი ღარიბაშვილის პოზიცია და საქართველოს მთავრობის მეთაური პოლიტიკურ პარტნიორად მოიხსენია. Ყველაფერი, რაც ღარიბაშვილმა ყატარის საერთაშორისო ფორუმზე თქვა, ანტისახელმწიფოებრივი, ანტიდასავლური და ანტიამერიკული იყო. Იმ დღესვე საქართველოს ხელისუფლებასთან კომუნიკაცია ვლადიმერ პუტინმა თავადვე დაადასტურა. Действительно, это было моё решение. Псурда мхари дамечира халхისთვის, ვისაც რუსეთისა და საქართველოს ნორმალური ურთიერთობების გამართვა სურს. ჩვენი ბიზნესისთვის და უბრალოდ ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომლებსაც საქართველოს უყვართ. Იქ ჩასვლა უნდა დასვენება, ბუნებასთან, კულტურასთან, სამზარეულოსთან შეხება და ასე შემდეგ. ჩემთვის სრულიად მოულოდნელი რეაქცია, რომელიც ამას მოყვა. მე მგონა ყველა იტყოდა, რომ აი მადლობა, კარგია, არა, იქ დაიწყო რაღაც აბსოლუტურად გაუგებარი მხელვარება ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან უცნაურია და გულწრფელად რომ თქვა მოულოდნელი. გვერდიდან რომ ვუყურებ ფიქრობ, სულ გაგიჟდნენ თუ რა ხდება, რა ხდება მათთან, გაუგებარია. მეგონა რომ საქართველოს ხელისუფლება არაერთხელ აყენებდა საკითხს ვიზების გაუქმებასა და ნორმალური საჰაერო გადატანის განახლებაზე და ჩვენ ეს საპასუხო ნაბიჯები გადავდგით. ხელისუფლება დასავლეთიდან რუსეთისკენ შებრუნებას უარყოფს, თუმცა საგარეო კურსის მკვეთრმა ცვლილებამ საქართველოში დემოკრატიის მარცხი გამოიწვია, წერია საერთაშორისო ორგანიზაცია Freedom House-ის ბოლო კვლევაში. Ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ეს დემოკრატიის ინდექსის ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. კვლევის თანახმად საქართველოში დემოკრატიის ხარისხი 7-დან 3 ქულით ფასდება. ასეთი ვარდნა მეტწილად პოლიტპატიმრების, მედია გარემოს შეზღუდვისა და ჟურნალისტებზე ძალადობის ფაქტებს უკავშირდება. ყოფილი პრეზიდენტის საქმის სამართალ წარმოება იწვევს შეშფოთებას და კითხვებს აჩენს სასამართლოს გადაწყვეტილების დამოუკიდებლობაზე, წერია ანგარიში. ნიკა გვარამიას საქმე კი პოლიტიკურად მოტივირებულად შეაფასეს არამხოლოდ Freedom House-ის, არამედ სხვა დამოუკიდებელმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ. მთავარი არხის გენერალური დირექტორის საქმე მოხდა ჟურნალისტების დაცვის კომიტეტის წლიურ ანგარიშშიც, რაც ბოლო წლების განმავლობაში ერთადერთი ასეთი საქმეა.
Freedom House-ის ანგარიშის თანახმად, როგორც საქართველოში, ისე მთლიანად რეგიონში, დემოკრატიის გაძლიერება მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული უკრაინის ომის დამთავრებასა და უკრაინაში პუტინის რეჟიმის მარცხზე. Antidasavlor პროპაგანდაში ჩართული საქართველოს ხელისუფლება ისევ მეორე ფრონტზე საუბრობს, თუმცა ნათელია ქართველი ხალხის პოზიცია. Საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტურ უმრავლესობას პუტინის ომში უკრაინის გამარჯვება სურს და გზა ევროპისკენ და საქართველოს მომავალი ევროპასა და ნატოში.